ოჯახის შექმნა ესეც ტრადიცია. ქართველები სხვანაირად ქვნით ოჯახებს. ინგლისის მამა არის შექსპირი. იმან სხვანაირად შექმნა რომეო და ჯულიეტა. გამოსცადეთ ბიჭები. დამტკიცდით რომ დაიმტკიცეთ თქვენ რომ იმის მართლა უყვარდა. იქნებ გატყუებს ეს რეგიონე რომ მიყვარხარ. აი ეს არის ქართული დრიტა. თან გამოსადე და თან ამაღლებული საქმით გამოსადე. ის კი არა როგორც საჭვალების გაკეთება იმ სახლში. არა რაღაცა სამამულო, სამშობლო, საქმე ხნოსაკი უნდა გააკეთო.